დღეს ჩვენი დღე სრულიად განსხვავებული ემოციით აივსო. მოვილოცეთ მამა გაბრიელის ხელით აშენებული ტაძარი. სიტყვებით იმ ემოციების გადმოცემა შეუძლებელია, რაც იქ გეუფლება ადამიანს. თითქოს დრო ჩერდება და აცნობიერ, რომ ყოველი ქვა, დეტალი მამა გაბრიელის ხელით არის დადებული. იქ ისეთი სიმშვიდე და მადლი სუფევს, რასაც ყოველდღიურ ქაოსურ ცხოვრებაში ვკარგავთ ხოლმე ადამიანები. წამოვედი სავსე და იმ იმედით, რომ მამა გაბრიელის ლოცვა თითოეულ ჩვენთაგანს შეეწევა. ვისაც გაინტერესებთ მის ამართი, ეს ტაძარი მდებარეობს ისანში. წმინდა ბარბარეს სახელობის ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე.